ელიტ მოდელუკი მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟული პროფესიული საერთაშორისო სამოდელო კონკურსი, რომელიც უკვე მე-15 წარმატებით ტარდება საქართველოში კომპანია ელიტის ექსკლუზიური წარმომადგენლის, სამოდელო სააგენტო IC მოდელ მენეჯმენტის მიერ არის ორგანიზებული. კონკურსი მიზნად ისახავს გოგონებსა და ვაჟებს შორის ახალი სახეების აღმოჩენას და მათ საერთაშორისო ასპარესზე გაყვანას. ელიტ მოდელუკის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ იგი აძლევს საშუალებას დამწყებ მოდელებს უმოკლესი გზით მიაღწიონ წარმატებას, გახდნენ პროფესიონალები და დაიწყონ შთამბეჭდავი საერთაშორისო სამოდელო კარიერა. ყოველწლიურად 70 ქვეყნის 800 ქალაქიდან კონკურსში 350,000-მდე კონკურსანტი იღებს მონაწილეობას. მსოფლიო ფინალზე გამარჯვებულებს ელიტ სამოდელო კონტრაქტი. საერთაშორისო სამოდელო სააგენტო ელიტ მოდელ მენეჯმენტთან და აქტიური საერთაშორისო კარიერა. მოგესალმებით ბავშვო პირველ რიგში თქვენ. დიდი მადლობა, რომ დღეს აქ ხართ და მონაწილეობას იღებთ ელიტ მოდელ 2023-ის გონისძიებაში. წელს ონლაინ რეგისტრაციის მეშვეობით გონისძიებაში მონაწილეობა მიიღო 1000-ზე მეტმა კანდიდატმა და მათგან მხოლოდ 19 გოგონა და 4 ვაჟი შეირჩა. 6 დეკემბერს სასტუმროში თბილისი ფილარმონია მერკურისგან გამარჯვებულები გამოცხადდნენ. პირდაპირი ჩართვის მეშვეობით საერთაშორისო სამოდელო კონკურსის ელიტ მოდელ ლუკის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ჯენიფერ მეიმ და საქართველოს ელიტ მოდელ ლუკის წარმომადგენელმა იაკი წმარი შულმა გამარჯვებული გოგონა და ვაჟი დაასახელეს. The male model winner for Elite Model of 2023 Georgia is Saba. Saba's competition. The female winner for Elite Model of 2020 Georgia 2023 is Diana. ჩატარდა ელიტ მოდელურ ჯორჯია 2023-ის დასკვნითი ღონისძიება. კონკურსანტები ერთი თვის განმავლობაში ემზადებოდნენ ფინალური ღონისძიებისთვის და მათი ყველა მონაცემები განიხილა საერთაშორისო ელიტ მოდელურის წარმომადგენლებმა და დღეს კომპანია ელიტის ხელმძღვანელმა ქალბატონმა ჯენიფერ მეიკოპმა თავად დაასახელა გამარჯვებულები. წელს ძალიან განსხვავებული კონკურსანტები ყავდა, ჩემი აზრით ერთმანეთზე საუკეთესოები იყვნენ. მე მათ წარმატებას ვუსურვებ და სწორედ საბა და დიანა წარადგენენ საქართველოს უკვე საერთაშორისო ფინალზე 2024 წლის დასაწყისში. მეორე კონკურსანტი იყო. ძალიან მოულოდნელი იყო რომ გავუმარჯე. ძალიან დიდი მადლობა ვიყურ რომ მომწიე. და ძალიან დიდი მადლობა ელიტ მოდელს, რომელიც დიდი შანსი მიეცა. ძალიან ბედნიერი ვარ, მოკლედ რომ მივიღე ამ კონკურსში მონაწილეობა, ძალიან გამიხარდა რომ გავიმარჯვე. ნუ სიმართლე რომ გითხრათ, არ ველოდი, მაგრამ როგორც ვიურის გადაწყვეტილებით გაირკვა, მე გავიმარჯვე. ხო, მინდა რომ მადლობა გადავუხადო ჩემს სამოდელოს, IC მოდელ მენეჯმენტს, ასევე ყველა თანამშრომელს, რომელიც მეხმარებოდა რომ მიუსულიყავი ამ მომენტამდე და გამიმარჯვებინაო. მომავალში არ ვიცი ჯერ რა იქნება, მაგრამ ნახოთ, ყველაფერს კარგს ვიმედოვნებ და ყველაფერი კარგად იქნება.